ქართული ოცნების დეპუტატის კობა კობალაძის შვილს და მასთან ერთად დაკავებულ 5 პირს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდათ. გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლომ ცოტა ხნის წინ მიიღო. პროკურატურის ცნობით გიორგი ენძელაძეზე ძალადობისას საგნების და იარაღის გამოყენებას ჰქონდა ადგილი. ბრალდების მხარის მტკიცებით ბრალდებულებმა შემთხვევის ადგილი მიატოვეს. მიმალვაში იმყოფებოდნენ და თავს არიდებდნენ გამოძიებას. დაკავებულების ადვოკატები ბრალდებულების აღკვეთის ღონისძიების გარშე დატოვებას ალტერნატივის სახით კი 2,000, 5,000 და 10,000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლებას ითხოვდნენ. კონკრეტულად მე ჩემზე ვისაუბრებ, კონკრეტულად დავით კობალაძის მიმართ, რომელზედაც როგორც ხედავ არის განსაკუთრებული საზოგადოებრივი ინტერესი და სწორედ ამაზეა აქცენტი გაკეთებული. მინდა რომ გითხრათ რა, აბსოლუტურად გულწრფელად, რომ არავით არის საფუძველი სხვა შემთხვევაში რა. აი ნებისმიერი სხვა პირი რო ყოფილიყო ბრალდებული და ხო შეიძლება ყველას მოვიდეს ეგეთი შემთხვევა, ხო? ნებისმიერი სხვა პირის შემთხვევაში, რომელიც დაუშვათ შეიძლება და არ ყოფილიყო, რომელზეც შეიძლება არ ყოფილიყო იმდენად საზოგადოებრივი ცნობადობა ან ინტერესი. დამეჯერეთ სასამართლო მიიღებდა ამ პირობებში ძალიან დიდი ალბათობით ამას მიდასტურებს ესე თქვა ჩემი საადვოკატო პრაქტიკა. მიიღებდა გადაწყვეტილებას და გამოიყენებდა არასაპატიმრო აღკვეთის ღონისძიებას გირაოს. ეს ამ ანონსის გასვლის შემდეგ როგორც ჩანს ჩვენთან არის ესეთი მიდგომა რა, როგორც ჩანს რა, ბრალდების ხარის მინდა რომ სწორედ ესეთ პირობებში უცებ ხდება რაღაც მოქმედების განხორციელება და სწორედ ფაქტია რომ სწორედაც იმ პერიოდში მოხდა ყველას დაკავება. მაშინ როდესაც გეუბნებით ეს საქმე არ გავს იმ საქმეებს, რომელზედაც დაუშვათ ძალიან ბევრს საუბრობთ ხოლმე ტელევიზიებში. ქართული ოცნების დეპუტატის შვილი თანხლებ პირებთან ერთად 24 ივნის თავს დაესხა მისავე თანატოლს და მას ფიზიკურად გაუსწორდა. ნაცემი ახალგაზრდა მძიმე დაზიანებებით საავადმყოფოში გადაიყვანეს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი დაჭრაში ბრალდებულები მხოლოდ მედიაში გასული ანონსის შემდეგ 11 ივლისს დააკავა. რატომ არ დაინტერესდა გამოძიება 24 ივნის მომხდარი დანაშაულით და რატომ დააკავეს დეპუტატის შვილი მომხდარიდან 2 კვირის შემდეგ. ქართული ოცნების დეპუტატის კობა კობალაძის კოლეგები თვლიან, რომ გამოძიება ამ საქმეში მიუკერძოებელია და სამართლიანობა და კანონის წინაშე თანასწორობა ყველას ერთნაირად ეხება. კობა კობალაძე არის ჩვენი გუნდის ღირსეული წევრი და ის ფაქტი, რომ ვთქვათ, მისი ოჯახის წევრი ამ კონკრეტულ შემთხვევაში შვილი რაღაც გარკვეულ თემასთან არის კავშირში, ეს არ ნიშნავს იმას, რომ პირდაპირ აპრიორი გამოძიება არის მიკერძოებული, ხო? ანუ ეს მესმის, რომ გარკვეული მედია საშუალებები ამ თემით ტირაჟირებენ და შეეცდებიან, რომ ეს თემა რაღაცა გამოიყენონ ქართული ოცნების წინააღმდეგ, მაგრამ ჩვენ უნდა შევხედოთ ფაქტებს. ფაქტები რა არის? დანარჩენი დავაკვირდებით საქმის მსვლელობას და გაირკვევა ყველაფერი ძალიან დიდი იმედი მაქვს. არ ვიცი, მართალი გითხრათ, ამ დეტალების შესახებ არაფერი, იმიტომ რომ ცოტა გვიან გავიგე. ვიქნები ცოტა თავშეკავებული. ესეთ სპეციფიური მომენტია, როდესაც ეხება საქმე კოლეგის შვილს, მაგრამ სამართლიანობა არის საჭირო და კანონის წინაშე თანასწორობა არის საჭირო ყველას. ნამდვილად არ ვაპირებთ სპეკულაციას იმის თაობაზე თუ რა მოხდა და როგორ მოხდა. უბრალოდ არის ერთი დიდი კითხვა, რატომ გახდა აუცილებელი ტელევიზიების მიერ სიუჟეტის გადაღება და მხოლოდ ანონსის გასვლის მერე რატომ დაიწყო შესაბამისმა ორგანოებმა მოქმედება. და ეს არ არის მხოლოდ ერთეულის შეხვედრა, სამწუხაროდ უკვე ტრადიციაც იქცა, როდესაც ქართულ ოცნებასთან დაახლოებული ადამიანები დაუსჯელები ხდებიან თავის დანაშაულის შედეგად. გამქრალი მტკიცებულებები, ურთიერთგამომრიცხავი ჩვენებები და არაერთი პასუხგაუცემელი კითხვა. 19 წლის ფეხბურთელის გიორგი შაქრაშვილის ცხედრის პოვნიდან 3 კვირის შემდეგ გამოძიებას კვლავ არ ყავს გამოვლენილი ის პირები, რომლებიც შაქრაშვილს ჯერ ფიზიკურად გაუსწორდნენ, შემდეგ კი სავარაუდოდ მდიდარეში გადააგდეს. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ ბოლო დროის ყველაზე გახმაურებული საქმე ყალბდება. შინაგან საქმეთა სამინისტრო კი გამოძიების ჩიხში შეყვანას ცდილობს. მთავრობის ოპონენტებს მიაჩნიათ, რომ ხელისუფლება მტკიცებულებებს მიზანმიმართულად ანადგურებს, რათა დამნაშავეები და მათზე ხელის დამყარებელი პირები არ გამოვლიდნენ და არ დაისაჯონ. ესეთი ძალიან აბუჩად ამგდები დამოკიდებულება ხელისუფლების მხრიდან არის ერთი, რომ
საზოგადოებას პირდაპირ მიზანმიმართულად ატყუებენ თვალებში აყრიან ნაცარს იმდენად რამდენადაც საერთოდ ყველა ეტაპზე ყველანაირი მტკიცებულება არის გაყალბებული იმისთვის რომ არ დაისაჯდონ ის მოძალადეები და ვერ გაიგოს საზოგადოებამ ვინ არის მფარველი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მედიის როლი, რომელმაც პრაქტიკულად პირდაპირ ესე გამოიძია საქმე და ხელი დაადო ყველა იმ მოძალადეს. ჯერჯერობით ჩვენ ვხედავთ ვერც ერთ სისხლისამართლებრივ პასუხისგებაში მიცემულ ბრალდებულს ამ საქმეზე, რომელსაც ამუხლით ექნებოდა ბრალი წაყენებული და კვლავ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ბუნდოვანება და პასუხგაუცემელი შეკითხვა რჩება. პირველ რიგში ვინ იმყოფებოდა რეალურად ადგილზე, როდესაც მოხდა გიორგი შაქარაშვილის მკვლელობა, შემდგომ ვინ მივიდა იმ ადგილზე, ადგილი ჰქონდა თუ არა შემთხვევის ადგილის შეცვლის და მტკიცებულებების განადგურების ცდილობას, ერეოდა თუ არა ვინმე თბილისიდან გამოძიების მიმდინარეობაში. გამოძიების მიმართ კითხვები აქვთ ქართული ოცნებიდან წამოსულ დეპუტატებსაც. ამბობენ, რომ საქმის მასალებში არსებული არაერთი უსუსტობის ფონზე ჩნდება განცდა, რომ სახელმწიფო სტრუქტურების ნაწილ საქმის გარშემო ჭეშმარიტების დადგენა არ სურს. მათივე აზრით აუცილებელია გომლაურის უწყება მეტი ეფექტურობა გამოავლინოს და ყველა ბრალდებულს ბრალი კანონის შესაბამისად წარუდგინოს. იმდენი კითხვის ნიშანია, რომ პასუხები მასთან შედარებით სრულიად არაპროპორციულია და ვერც კი შეიძლება შევადაროთ იმაზე, რასაც უკვე პასუხებია, იმ რაოდენობის კითხვებთან შედარებით, რაც უკვე საჯაროდ დაისვა. ეხლა არის მთავარი კითხვა, რამ გამოიწვია გარდაცვალება, რომელმა ქმედებამ შედეგი მიზეზობრივი კავშირი დამდგარ შედეგ შორის. გამოძიება თავი ბუნებიდან გამომდინარე კითხვის ნიშნებს აჩენს და ეს არის გამოძიების სპეციფიკა. უბრალოდ მე ვიცი იმ გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც მქონდა ხორავას საქმესთან დაკავშირებით, რომ გამოძიების ძალიან დაბალი ხარისხი არის საქართველოში, რომელიც კიდევ უფრო ამწვავებს ხოლმე გარკვეულ სტანდარტს. მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ გამოძიების შედეგები, როცა შედგება და საბოლოო შედეგებს ნახავთ, მას მერე შეიძლება კითხვები უფრო ლეგიტიმური იყოს. გიორგი შაქარაშვილის საქმეში საეჭვო გარემოებებზე საუბრობენ გახმაურებული საქმეების ადვოკატებიც. დავით სარალიდისა და დეკანოს გიორგი მამალაძის ადვოკატების მიაჩნიათ, რომ შაქარაშვილის საქმეში ისეთივე დარღვევებია, როგორც თავის დროზე ხორავას ქუჩისა და დეკანოზის საქმის მასალებში იკვეთებოდა. უფლებადამცველებისთვის საეჭვოა 19 ივნისის ღამეს განხორციელებული ზარების ქრონოლოგია და ამავე ღამეს პოლიციის მიერ ჩატარებული ღონისძიებების ეფექტურობა. მათი აზრით, წარსულის მსგავსად ხელისუფლება საქმიდან მტკიცებულებების განადგურებას ცდილობს, რის შედეგადაც დამნაშავეები დაუჟელები დარჩებიან. ინტერესი იყო, თქვათ, გარკვეული პირების, როგორც სასულიერო პირების, ასევე საერო პირების ინტერესი ჰქონდათ და თავიანთი ინტერესი დაიკმაყოფილესო უდანაშაულო ადამიანი დასაჯეს. დღეს ინტერესი არის გარკვეული პირების, საერო პირების, მაღალი თანამდებობის პირების და ყველანაირად ცდილობენ, რომ მიჩხმალონ ეს საქმე, გარკვეულწილად არანაირი მტკიცებულება არ არსებობს დღეს საქმეში, რომ ვინმეს თქვათ, განზრახ მკვლელობაზე თქვათ ბრალი წაუყენონ. პოლიტიკური ნების არარსებობასთან გვაქვს საქმე, მაგრამ მეორე მომენტია, როდესაც ჩვენ გვაქვს საქმე, როდესაც სამართალს ვარგებთ კონკრეტულ პირს ან პიროვნებებს. სწორედ აი ეს იყო ხორავას ქუჩის საქმესთან დაკავშირებით და იმედი გმინდა ვიქონიო, რომ იგივე მომენტი არ გვექნება გიორგის შაქარაშვილის საქმესთან დაკავშირებით, თუმცა ამ ეტაპზე როგორც ჩვენ უყურებთ, თვითონ საქმეში ძალიან ბევრი დარღვევა შეინიშნება, თუნდაც ის, რომ შემთხვევის ადგილი არ იყოს სრულყოფილად შესწავლილი და შემოსაზღვრული. ოპონენტებისა და იურისტების ბრალდებებს არ იზიარებენ მმართველ გუნდში. უმრავლესობის წევრებს შაქარაშვილის საქმის ირგვლივ კითხვები არ უჩნდება და აღნიშნავენ, რომ გამოძიება წესების სრული დაცვით მიმდინარეობს. ხელისუფლების აზრით, ახალგაზრდა ფეხბურთელის გარდაცვალების თემას ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები მათი ვიწრო პარტიული ინტერესებისთვის იყენებენ. ერთი მხრივ მიდის გამოძიება ძალიან ინტენსიურად და მისი ერთადერთი ინტერესია მთელი პასუხისმგებლობით ვამბობ. ერთადერთი და ლეგიტიმური ამავდროულად ინტერესია, რომ ყველა დეტალთან დაკავშირებით ობიექტური ჭეშმარიტება დადგეს და მეორე ალტერნატიული ეგრეთ წოდებული გამოძიება პარტიული ტელევიზიების მიერ ნაწარმოებით მუშაობს სხვა მიმართულებით, რომ ხალხი აღაშფოთოს, მას რაღაცა ალტერნატიული სიმართლე ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, შეაპაროს. კითხვები, რომელიც არის დასმული, რა თქმა უნდა, პასუხი უნდა გაეცეს და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი მოუთმენლად ველოდებით საბოლოო ჯამში რა დასკვნამდე მივა გამოძიება. ძალიან სამწუხარო არის, რომ ამ
უდიდესი ტრაგედიის გამოყენება ხდება გარკვეული წრეების მხრიდან იმისთვის რომ რაღაცა დიდი აჟიოტაჟი, დამატებითი აჟიოტაჟი შემოიტანონ ისედაც უმძიმეს საქმეში. 19 წლის ფეხბურთელის საქმის ირგვლივ არაერთი ბუნდოვანი დეტალის მიუხედავად გამოძიება დასმულ კითხვებს პასუხს ვერ სცემს. ის ადამიანები, რომლებიც საქმის მიმდინარეობას ყოველდღიურად აკვირდებიან, ფიქრობენ, რომ შაქარაშვილის საქმის გამოძიება ხოროვას ქუჩის ბედს გაეზიარებს და დამნაშავეები საბოლოოდ ვერ გამოიკვეთებიან. ახალი ფიგურანტი გიორგი შაქარაშვილის საქმეში თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლის დავით კიპაროიძის ჩვენებას, რომელიც საბედისწერო ღამეს არაგვის ხიდთან ავტომობილით გადაადგილდებოდა რეპორტ ჯიას აჯაროვებს. 7 ივლისის გამოძიებისთვის მიცემულ ჩვენებაში კიპაროიძე ამბობს, რომ შუაღამისას ავტომაგისტრალზე ნიახურს კრებდა. იხსენებს, რომ ზუსტად იმ დროს, როდესაც გიორგი შაქარაშვილს მდევრები მისდევდნენ და კონფლიქტი გამწვავებულ ფაზაში იყო, არაგვის ხიდებთან ავტომობილით გაიარა და გზაზე დაყრილი საგნები შეამჩნია. იქნებოდა ღამის პირველი საათი, რა დროსაც ჩემი კუთვნილი მიკროავტობუსით ჩემს მეუღლესთან და 2 წლის შვილთან ერთად სახლიდან გავემგზავრე საჩხერის რაიონის სოფელ გამოხმა არგვეთში, სადაც მაქვს სახლი. როდესაც გავცდით საგუნამოს გადასახვევს და გადავდიოდი არაგვის ხიდზე, შევნიშნე, რომ ხიდის დასრულებამდე დაახლოებით 60 მეტრში გზის სავალი ნაწილის გამყოფ ზოლზე დაახლოებით 1 მეტრის სიგრძეზე რაღაც იყო დაყრილი. უსაფრთხოებიდან გამომდინარე, ვინაიდან რაიმე სახის უბედურ შემთხვევას ადგილი რომ არ ქონოდა, მე გადავწყვიტე მენახა თუ რა ეყარა მაგისტრალზე და საჭიროების შემთხვევაში გადმომეტანა გზის პირზე. აქედან გამომდინარე, მანქანა გავაჩერე დაახლოებით 50 მეტრში იმ ადგილიდან, სადაც რაღაც შევამჩნიე, კერძოდ ხიდის ბოლოში გზის პირას. ჩავხდი ავარიული შუქურები და გადმოვედი მანქანიდან მარტო. მე მივედი იმ ადგილას, სადაც შევამჩნიე რაღაც დაყრილი ნივთები. თავიდან გზის პირიდან, როდესაც გავუსწორდი იმ ადგილს, სადაც ის რაღაც ეგდო, მაშინვე არ მივსულ ვარ, იმიტომ რომ მაგ დროს თბილისიდან დასავლეთ საქართველოს მიმართულებით მოდიოდა სატვირთო მანქანა, რომელსაც უსაფრთხოების მიზნით, რათა არ გადაევლო უცხო საგნებზე, ჩემი ფანრით ვანიშნე იმ ადგილზე, სადაც რაღაც ეგდო. როდესაც საშუალება მომეცა, მივსულიყავი ჩემს წინ სავალი გზის გამყოფ ზოლთან, ვნახე, რომ გზაზე დაახლოებით 1 მეტრის სიგრძეზე დაყრილი იყო ნიახური, რომელთა დიდი ნაწილი მანქანების გადავლის შედეგად გაფუჭებული იყო, ხოლო რამდენიმე ცალი შეკვრა, რომელიც არ იყო გაფუჭებული, ავიღე და კვლავ მაგისტრალის პირველი ხაზის ნაპირის გავლით მივედი ჩემს მიკროავტობუსთან. აცხადებს ჩვენებაში საქმის ფიგურანტი. გახმაურებულ საქმეს ყოველდღიურად ბევრი კითხვის ნიშანი ემატება. მას შემდეგ რაც გაირკვა, რომ ახალგაზრდა ფეხბურთელს სხეულზე სიცოცხლის დროინდელი დაზიანებები აღენიშნება, საგამოძიებო უწყება ახალ ეტაპზე გადავიდა. ამ დრომდე უცნობია, ვის დაუმძიმდება ბრალი გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების საქმეზე. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა დაადგინოს, ვინ მიაყენა ახალგაზრდა ფეხბურთელს დაზიანებები 18 ივნისის ღამეს არაგვის ხიდთან და როგორ აღმოჩნდა შაქარაშვილის ცხედარი მდინარეში. გარდაცვლილის ოჯახი ტოიოტა ამრის მგზავრების პასუხისმგებლობაზე საუბრობს. მათი ინფორმაციით, სწორედ ამ ავტომობილში მყოფი პირები დაედევნენ არაგვის ხიდთან გიორგი შაქარაშვილს და მის თანხმლებ პირებს. ბრალდებულების ადვოკატები ამტკიცებენ, რომ მათი დაცვის ქვეშ მყოფებისთვის ბრალის დამძიმების საფუძველი არ არსებობს, რადგან არ არის კონკრეტული მტკიცებულება, რომ ტოიოტა კამში მყოფ 6 პირს შაქარაშვილის მკვლელობასთან კავშირი ჰქონდა. უბრძანდეს ამირხანაშვილი გამომძიებელთან ერთად და მოხდეს ზხ ამოცნობა. ამასთან დაკავშირებით ჩვენ წინააღმდეგები არ ვართ და თანხმობას ვაცხადებთ. მტკიცებულებები რო შეიკრიბება, მერე უნდა მიიღოს გამოძიება და ბრალდების ხარემ გადაწყვეტილება დაუმძიმოს თუ არა ბრალი, ხო? თუ შეიქმნა ესეთი მტკიცებულება, სადაც უშუალოდ შეხების კონტაქტი იქნება, მაღალი ალბათობით დაუმძიმებს. თუმცა ჩვენ თუ საუბრობთ იმაზე, რომ იმ მოწმეებისგან მიიღონ ის ჩვენებები, რომლებიც უკვე გამოკითხულები არიან და ატყუებენ გამოძიებას, როგორც არის ახვლედიანი ამირხანაშვილი და მეხუთე ჩვენებად და მეშვიდე ჩვენებად თუ მივიღეთ ის, რომ მან დაინახა როგორ აქვს შემხებლობა ზხ-ს, ხო, შაქარაშვილთან. ეს რამდენად მყარი მტკიცებულება იქნება და რამდენად იქნება საფუძველი იმის, რომ ბრალდება დაუმძიმდეს ზხ-ს კერძოდ განზრახულობაში, ხო? ეს უკვე შემდგომი შესაძლებელი არის. ბრალის დამძიმებას გამოვრიცხავთ რა მასალებსაც ჩვენ ვიცნობთ, ვინაიდან არანაირი მტკიცებულება, შესაძლო მტკიცებულება, რომელიც რაიმე შემხებლობას, ქმედებას დაადასტურებს ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფების აც გარდაცვლილთან მიმართებაში, დღეის მდგომარეობით არ არსებობს. არანაირი შემხებლობა არც გიორგი შაქარაშვილთან, არც მასთან ერთად ყოფილებთან არ ქონია, ისე რომ არანაირი მცირე მტკიცებულებაც კი არ შეიძლება აღმოჩნდეს ისეთი, რომელიც რაიმე სახის კავშირს მიანიშნებდა გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალებასთან ჩემს დაცვის ქვეშ ყოფნა. ბრალის დამძიმებაც ამ შემთხვევაში ჩვენთან დაკავშირებით გამორიცხულია.
ვინაიდან არანაირი მტკიცებულება არ არის და არც იარსებებს ბუნებაში, რომელიც შემხებლობაში იქნება გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალებასთან. სახალხო დამცველმა შესაძლოა პროკურატურას თხოვნით მიმართოს ფეხბურთელ გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების საქმის მასალებს გამოძიების რეჟიმში გაეცნოს. ნინო ლომჯარია ამბობს, რომ გახმაურებულ საქმესთან დაკავშირებით საზოგადოებას ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი აქვს. თვითონ გამოძიებასთან დაკავშირებით ბევრი შეკითხვა არის. რა თქმა უნდა, თვალს ვადევნებთ მედიაში მიმდინარე პროცესებს, როგორც გითხარით, სახალხო დამცველი ხდება და დაასრულებს ალბათ ამ დღეებში ყველა ბრალდებულის მონახულებას, ასევე ვაპირებ შაქარაშვილის ოჯახის წევრებთან შეხვედრას, მათგან მოვისმენ, რა კითხვები აქვთ გამოძიებასთან, რაში სჭირდებათ სახალხო დამცველის ჩართულობა და არ გამოვრიცხავ, რომ მივმართოთ ასევე პროკურატურას, რომ მოგცენ საშუალება წვდომა გქონდეს მიმდინარე გამოძიების მასალებზე და შევისწავლოთ, რამდენად ეფექტურად მიმდინარეობს სიცოცხლის მოსპობის საქმეზე გამოძიება. გიორგი შაქარაშვილის გაუჩინარების შესახებ პოლიცია სპორტსმენის ოჯახმა 19 ივნისს ცნობა. დაკარგული 19 წლის ფეხბურთელი 4 დღიანი ძებნის შემდეგ მაშველებმა მდინარე არაგვში იპოვეს. ამ დრომდე ბუნდოვანია, როგორ აღმოჩნდა გიორგი შაქარაშვილი მდინარეში. რეზონანსულ საქმეს 17 ბრალდებული ყავს. დაკავებულთა უმეტესობა სპორტსმენები არიან. მათ გამოძიება 2 ან მეტი პირის მიმართ განხორციელებულ ჯგუფურ ძალადობას, ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას და ამავე ძალადობაში მონაწილეობასა და ჯგუფურად თავისუფლების უკანონო აღკვეთას ედავებოდა. თუმცა ექსპერტიზის დასკვნის შედეგად სისხლის სამართლის უკვე არსებულ კვალიფიკაციას დამამძიმებელ გარემოებებში ჯგუფურად განხორციელებული განზრახ მკვლელობაც დაემატა. გიორგი შაქარაშვილის ოჯახმა საგამოძიებო უწყებას დამნაშავეების დასასჯელად 2 კვირიანი ვადა მისცა. ოკუპანტების მიერ დატყვევებული ზაზა გახელაძის ოჯახის სახელმწიფოს დახმარებას თხოვს. ისინი დაკავებულის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას მოითხოვენ. კასპის მუნიციპალიტეტიდან გატაცებული 33 წლის მამაკაცის ოჯახის წევრებს დღეს სახალხო დამცველი შეხვდა. ნინო ლომჯარია აცხადებს, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ინციდენტებზე რეაგირებისა და პრევენციის მოქნილი მექანიზმი არ არსებობს, რაც მსგავსი შემთხვევების დადგომის რისკს ზრდის. ომბუდსმენი მიმართავს საერთაშორისო ორგანიზაციებს საოკუპაციო რეჟიმის მიერ უკანონოდ დაკავებული საქართველოს მოქალაქის გათავისუფლების პროცესში ჩაერთონ. ჩვენ არ გვაქვს არანაირი ეფექტური ფორმატი ან მექანიზმი რა ფარგლებშიც ქართული მხარე შეძლებდა განეხილა ისეთი შემთხვევები, როგორც უკავშირდება ადამიანის გატაცება საოკუპაციო ხაზთან, ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებს, რა დროსაც სწრაფი და დროული რეაგირება არის საჭირო, სამწუხაროდ IPRM-ის ფორმატი არის შეჩერებული, იგივე ჟენევის ფორმატში მსგავსი საკითხები დროულად ნამდვილად ვერ წყდება და ხშირად არაეფექტურია ამ თვალსაზრისით ეს ფორმატი, ამიტომ ასევე პარალელურად ალბათ საქართველოს მხარემ საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად უნდა იფიქროს როგორც არსებული მექანიზმების ეფექტურობაზე, გაუმჯობესებაზე ან რაღაცა ალტერნატიული ადამიანის უფლებების დაცვითი მექანიზმების შექმნაზე. 33 წლის ზაზა გახელაძე ოკუპანტებმა 3 დღის წინ კასპის რაიონის ტერიტორიიდან გაიტაცეს. დატყვევებამდე კი საქართველოს მოქალაქე რუსმა სამხედროებმა ცეცხლსასროლი იარაღით ფეხში დაჭრეს. სოფელ ქვემო ჭალაში მცხოვრები პირი სავარაუდოდ სოკოს საკრეფად იმყოფებოდა. ის ჯერ ახალგორის წინასწარი დაკავების იზოლატორში, შემდეგ კი ცხინვალის საავადმყოფოში გადაიყვანეს. არსებული ინფორმაციით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. მოძრაობა ძალა ერთობაშიას ლიდერი დავით კაცარავა, რომელმაც გატაცების ადგილი მოინახულა, აცხადებს, რომ ზაზა გახელაძეს საოკუპაციო ხაზი არ გადაუკვეთავს და იგი საქართველოს მიერ კონტროლირებადი ტერიტორიიდან გაიტაცეს. კაცარავას თქმით, ოკუპანტებმა უკვე ცეცხლიც გახსნეს, რაც განგაშის საფუძველს იძლევა, ის მომხდარში საქართველოს ხელისუფლებას ადანაშაულებს. რუსულმა საოკუპაციო რეჟიმმა მას ბრალი დასდო იმაში, რომ მან პირველი გადაკვეთა ოკუპაციის ხაზი დაახლოებით 300 მეტრით შიგნით, ანუ ოკუპირებულ ტერიტორიაზე გადავიდა და მან პირველმა გაუხსნა ვითომ ცეცხლი ოკუპანტებს. ამ შექმნილი მითიდან გამომდინარე, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ზაზა გახელაძეს ელოდება მძიმე განაჩენი, თუ საზოგადოება პირველ რიგში ვფიქრობ, ძალიან არ გააქტიურდება, ისევე როგორც გააქტიურდა თავის დროზე ვაჟა გაფრინდაშვილის შემთხვევაში. ჩვენი ხელისუფლება შემოიფარგლა მხოლოდ და მხოლოდ ამ ეტაპზე სტანდარტული რეაგირებით. ჩვენ უკვე რაღაც გვაწვდენ ინფორმაციას, რომ უკვე 2 კვირა კარანტინში იქნებაო. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ხელისუფლება წავა იმ გზით,
კოლაბორაციაში ოკუპაციურ რეჟიმთან, რომ გრადუსი აღშფოთების და ასე ვთქვათ, ზაზე გახელაძის გვერდით დგომის ნელ-ნელა დაცხრეს, რომ მიეცეს დავიწყებას გახელაძის საქმე, ისევე როგორც ბესტაევის საქმე არის დღეს დავიწყებული და საბოლოო ჯამში გახელაძეს მოუწევს წლები იყოს ცხინვალის ციხეში. ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებს ოპოზიციაც, რომელიც თვლის, რომ მსგავსი ფაქტების პრევენციისთვის აუცილებელია სწორი და დროული რეაგირება. მათი თქმით, მნიშვნელოვანია საქართველოს ხელისუფლებამ საერთაშორისო დონეზე მკაცრი განცხადებები გააკეთოს და რუსეთის მიმართ სანქციების დაწესება მოითხოვოს. ნაცვლად იმისა, რომ დღეს პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი ჩავიდეს საოკუპაციო ხაზთან, დადგეს და საკუთარი, ასე ვთქვათ, თვალით და ხელით აჩვენოს მთელ მსოფლიოს თუ რა მდგომარეობაშია ქვეყანა და როგორ იქცევა ოკუპანტი, ნაცვლად ამისა აკეთებენ აბსოლუტურად გაუგებარ და რბილ განცხადებებს. რატომ არ ითხოვს საქართველოს ხელისუფლება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისგან რუსეთისადმი სანქციების დაწესებას, თუნდაც ამ მოვლენების გამო? რატომ არ ფიგურირებს საქართველო არსად რუსეთთან დაკავშირებულ სანქციებში? რატომ არის სანქციები დაწესებული უკრაინასთან დაკავშირებით და რატომ ერთხელაც არ არის ნახსენები რუსეთის სანქციებში საქართველო? იმიტომ, რომ საქართველოს აქვს აი ასეთი დათმობისა და მორჩილების პოლიტიკას. ჩვენ როდესაც თავის დროზე მოვახდინეთ ინიციირება 4 ტატუნაშვილის სიის, ამოცანა სწორედ ეგ იყო, რომ ამ ადამიანებს ფასი გაზრდოდათ და ცოდნოდათ, რომ მომავალში რამეს თუ დაუშავებენ ჩვენ მოქალაქეს, შეიძლება მოხდეს სანქციების სიაში. ოღონდ ბუნებრივია 4 ტატუნაშვილის სია დარჩა ქაღალდად, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ არად ჩააგდო. ამიტომ არ უნდა გვიკვირდეს სამწუხაროდ, რომ ამ ხელისუფლების პირობებში გრძელდება ჩვენი მოქალაქეების უფლებების შელახვა. საოკუპაციო რეჟიმის მიერ საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქის გადაცემის ფაქტს სამწუხაროს უწოდებენ მართლ გუნდში. სამწუხაროდ მერამდენეთ უკვე ოკუპანტი რეჟიმი გვიჩვენებს თავის ნამდვილ სახეს და კიდევ ერთი მსხვერპლი არის ოკუპანტი რეჟიმის. ძალიან სამწუხარო არის, რომ არ ხდება ადამიანების დანდობა, არ ხდება ადამიანის უფლებების მინიმალური სტანდარტების დაცვაც კი და ჩვენი მოქალაქეები, ეთნიკური ქართველები აბსოლუტურად დაუცველი არიან იმ საშინელი რეჟიმის პირისპირ, რომელი რეჟიმიც დე ფაქტო ტერიტორიებზე, ასე ვთქვათ, ზრუნავებს. რუსი სამხედროების მიერ საქართველოს მოქალაქის დაჭრისა და გადაცემის ფაქტს გმობს ამერიკის საელჩო საქართველოში. გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ეს არის კიდევ ერთი გამოვლინება სიტუაციის გამწვავებისკენ მიმართული პროვოკაციული ქმედებებისა, რასაც რუსეთის მიერ მართული ძალები ბოლო კვირების განმავლობაში ახორციელებენ. საელჩო მოუწოდებს რუსულ მხარეს დაუყოვნებლივ გაათავისუფლოს დაკავებული საქართველოს მოქალაქე და შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ვალდებულებები. რუსთავში ხარმა 2 ბავშვი გათევლა. ინფორმაციას ინფო რუსთავი ავრცელებს. საინფორმაციო სააგენტოს ცნობით პირუტყვი ჯერ შუახნის ქალს დაეჯახა, რომელსაც ხელში 10 თვის შვილიშვილი ეჭირა. შეჯახების შემდეგ ბებიას ბავშვი დაუვარდა, თუმცა ექიმების ცნობით ზედაპირული დათვალიერებით ჩვილს დაზიანებები არ აღენიშნება. პირუტყვი თავს დაესხა 4 და 6 წლის ბავშვებსაც, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობაც სტაბილურია. არსებული ინფორმაციით ხარი ერთ-ერთი ფერმიდან გაიქცა და ქუჩაში აგრესიულად დარბოდა. ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო პოლიციის რამდენიმე ეკიპაჟი. შემთხვევის ადგილზე მივიდნენ ხარის მეპატრონეები, რომლებმაც პირუტყვი ადგილს განარიდეს. ბავშვების დაგლიჯავ იმას დაეტაკა ხარიო, მუყაო. ავარდი მეზობლითას ვისის ბავშვები მეორე რაკო. რა ასაკის ბავშვები იყვნენ და რამდენი ბავშვია დაშავებული? 4 წლისა და 6 წლისა 2 ბავშვი. სამედიცინო დაწესებულებაში სასწრაფო გამოვიძახეთ დაიბრუნა და მამას დაურეკე ბავშვის მამასა და უთხარი 100 ესაკუნ და ის მოვიდა და იმან წაიყვანა სავარგულში. რა სახის დაზიანებები ქონდა? აი კი ტუქსი აქვს გაგლეჯილი და აი ამაში და გოგო ყდება მუხლები აქვს გადაგლეჯილი. ანუ გამოეკიდა ეს ხარი? ანუ ბავშვები რას ეკეთებდნენ? ხარ გააღიზიანეს ან არა იგისდნენ და თუნდაც ათამაშობია გუა პლასმასისა იმით თამაშობდნენ.
საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 9-ით გაიზარდა და ქვეყანაში COVID ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 995 გახდა. არ შეცვლა გამოჯამრთელებულთა რაოდენობა და ის კვლავ 857-ია. უცხოეთიდან სამკურნალოდ გადმოყვანილია საქართველოს 31 მოქალაქე. საქართველოში გამოვლენილი კორონავირუსის 9 ახალი შემთხვევა შემოტანილია. მათ კორონავირუსის საკარანტინე სივრცეში დაუდასტურდათ. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ინფორმაციით ბოლო 4 კვირაში გამოვლენილი ინფიცირების ერთ-ერთი მთავარი წყარო სატვირთო ავტომობილების მძღოლები არიან. კორონავირუსის შედეგად ქვეყანაში სულ 15 პაციენტი გარდაიცვალა. იყო 986, 9 ახალი დადასტურებული შემთხვევით გახდა 995. გამოჯამრთელებულები დღეს მონაცემებით არ გვყავს. 9 ახალი დადასტურებული შემთხვევა ყველა გახლავთ შემოტანილი, არო იმპორტირებული. ყველას დიაგნოსტირება მოხდა საკარანტინე სივრცეში. ამ 9-დან 5 გახლავთ სატვირთო ავტომანქანის მძღოლი. ოკუპირებულმა აფხაზეთმა კორონავირუსის პანდემიის გამო ჩაკეტილი ეგრეთ წოდებული საზღვარი დროებით გახსნა. აფხაზეთი ჰუმანიტარულ დერეფან საქართველოში დროებით მყოფი მოქალაქეებისა და რესპუბლიკის მცხოვრებლების უკან დასაბრუნებლად 17 ივლისამდე ხსნის. დე-ფაქტო უწყების ცნობით ოკუპირებულ ტერიტორიაზე დაბრუნებული ყველაფერი სამედიცინო სანიტარულ კონტროლს გაივლის. ეშტია შულთან ვიყავი გოგოცა. სახალხო ჩაკეტილი რომ არის ხიდი, ამიტომ ვერ გადავ. და მეშინდებოდა, იმიტომ მოხუცლებელი გაუშვებელნი. თვითონ და გამოშვებელნი თუ არა დააკი დაბრუნდები. პანდემიის გამო დაწესებული აკრძალვები არ გავრცელდა კახაკალაძის მეგობრის კომპანიაზე. განცხადება დღეს ევროპულ საქართველოში გააკეთეს, სადაც ბავშვთა გასართობი ცენტრების მიმართ პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების დისკრიმინაციულად გავრცელებაზე ისაუბრეს. გიორგი კანდელაკის თქმით, პანდემიის გამო ამ სფეროში დასაქმებული 10,000-მდე ადამიანი უმუშევრად დარჩა. მაშინ როცა თბილისის მერთან დაახლოებული პირის კუთვნილი გასართობი ცენტრი მუშაობას აგრძელებს. ოპოზიცია ხელისუფლებას პასუხებს ხოვს თუ როდიდან იქნება შესაძლებელი საქმიანობის სრულფასოვანი გაგრძელება. ამ აკრძალვების მიუხედავად თბილისის მერთან კახაკალაძესთან მეგობრობა აღმოჩნდა საკმარისი კომპანია ნევერლენდის ფლობელისთვის, გიორგი გოგუაძისთვის, რომელიც ამ კომპანიას საკუთარ მამასთან ერთად ფლობს, რომ 8 ივლისს და სხვა დღეებშიც გდანის პარკში გაემართა მასობრივი გასართობი ღონისძიება, რა თქმა უნდა, ხელშეკრულებით და მუნიციპალური დაფინანსებით და ნებართვით. და იმ მომენტში არსებული რეგულაციების სრული დარღვევით, რა თქმა უნდა. კორუფცია და ნეპოტიზმი არის სხვა არაფერი არ არის, როცა სხვა დანარჩენი კომპანიები კეთილსინდისიერად ასრულებდნენ და ასრულებენ დაწესებულ შეზღუდვებს. უმძიმეს მდგომარეობაში მყოფი საავტომობილო ბიზნესი გიორგი ვაშაძის ინფორმაციით ათასობით ადამიანი, ვინც ჩართული იყო ბიზნესში, რეექსპორტიორები, პროფილაქტიკები და სასტუმროები შემოსავლის გარეშე დარჩნენ, რითაც მისი შეფასებით იზარალა ეკონომიკის მიმართულებამ, რომელიც უზარმაზარ შემოსავალს ტოვებდა ქვეყანაში. ახალი საქართველოს ლიდერი რუსთავის ავტობაზრობას ესტუმრა და ავტოიმპორტიორების პრობლემები პირადად მოისმინა. მან პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას 3 მოთხოვნა წარუდგინა, რომელზეც ხელმოწერების შეგროვებასაც აპირებენ. ვაშაძის თქმით, ქართული ოცნება საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის საქართველოში ყველა ეკონომიკურ სექტორს ანულებს. მე მინდა გახარიას კიდევ ერთხელ მიმართო და უთხრა, რომ თქვენი ფუნქცია მარტო კაბინეტში ჯდობა და კაბინეტიდან კეკლუციკი არ არის ხალხო. ხალხს მიხედეთ, პრობლემებზე იმუშავეთ. გუშინ ვიყავი მანქანების ავტობაზრობაზე, არც ერთი თქვენი წარმომადგენელი იქ მისული არ ყოფილა და არ გაუვლია ამ ადამიანებთან რა პრობლემები აქვთ. როგორ შეიძლება რომ მოგვარდეს ეს პრობლემები? ხო არ შეიძლება რომ თქვენი პოლიტიკური მიზნებისთვის ფაქტობრივად გაანულოთ ყველა ეკონომიკური სექტორი საქართველოში. როგორ ჩანს, ივანიშვილი და გახარია პირდაპირ ებრძვის საშუალო ფენას ქვეყანაში, საშუალო შემოსავლიან ფენას. იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ უშემოსავლოდ მშიერი დატოვებული ადამიანების მართვა ძალიან მარტივი იქნება არჩევნებზე.
გირჩი არჩევნებზე მისული მოქალაქეებისთვის ტესლას მარკის მანქანას გაათამაშებს. ეს დაპირება კი იმ შემთხვევაში შესრულდება, თუ პარტია პარლამენტში მოხვედრას შეძლებს. განცხადება გირჩის ლიდერმა წინასაარჩევნო პროექტების პრეზენტაციაზე დღეს გააკეთა. სურაბ ჯაფარიძის თქმით, გათამაშებაში მონაწილეობა შეუძლია ყველას, ვინც არჩევნების დღეს საკუთარ გადაწყვეტილებას დააფიქსირებს. გათამაშებაში მონაწილეობისთვის კი საჭიროა ამომრჩეველი გირჩის პორტალზე დარეგისტრირდეს. ინიციატივის მიზანი ამომრჩეველთა გააქტიურებაა. გირჩმა დღეს საკუთარი გაზეთის მეტი თავისუფლების პრეზენტაციაც გამართა, რომელშიც პარტიის შესახებ ინფორმაცია გამოქვეყნდება. ყველა ის მოქალაქე, რომელიც მივა 31 ოქტომბრის არჩევნებზე, დააფიქსირებს საკუთარ პოზიციას, მიუხედავად იმისა, რომელ პარტიას მისცემს ის ხმას, დაატვირთავს საკუთარ ფოტოს საარჩევნო უბნიდან საკუთარ Facebook-ის გვერდზე, ამავდროულად რეგისტრირებული იქნება გირჩის პორტალზე, მიიღებს მონაწილეობას სპეციალურ გათამაშებაში და ამ გათამაშების ჩვენ გავათამაშებთ ავტომობილ ტესლას და გამოდიარ იქიდან რამდენი იქნება გირჩის საბიუჯეტო დაფინანსება, ყოველწლიურად მოხდება შესაბამისი რაოდენობის ტესლების გათამაშება. თავისუფალი საქართველოს ახალი ოფისი ბათუმში პარტია მაჭარის ორგანიზაციის ოფისის პრეზენტაცია გამართა და იქ შეკრებილ საზოგადოებას 2020 წლის არჩევნებთან დაკავშირებით გეგმები და პოზიციები გააცნო. პარტიის თავმჯდომარე საზოგადოებას ურჩევს, რომ ქვეყნის განვითარების მიზნით არჩევანი იმ პოლიტიკური ძალების სასარგებლოდ გააკეთონ, რომლებიც არც ქართული ოცნების და არც ნაციონალური მოძრაობის მხარეს არ არიან. ეს იქნება როგორც ბათუმის ოფისი, ისე მთლიანად აჭარის რეგიონული ოფისი. და ჩვენ ბათუმიდან ვიწყებთ რეგიონული ოფისების გახსნას. თავისუფალი საქართველო, როგორც იცით, არჩევნებში მონაწილეობას ღებულობს დამოუკიდებლად. ჩვენ არ ვართ არც ერთ ბანაკთან კოორდინაციაში, არც ოცნების, არც ნაციონალებთან და ყველა იმ პოლიტიკურ ძალას, ყველა იმ ჯგუფს, ყველა იმ ამორჩეველს, რომელსაც მიაჩნია თავისი თავი, რომ არც სააკაშვილზე ამოძდებს ზედამთვარე და არც ივანიშვილს მისტირის, ყველა ამ ამორჩევლისთვის თავისუფალი საქართველოს ბათუმის ოფისის და ყველა ოფისი იქნება ღია. და ყველას მოუწოდებთ, ვისაც გვინდა რომ საქართველოში რაიმე შეიცვალოს, არც უკან დავბრუნდეთ და არც დღევანდელ ჭაობში დავჭეთ და წინ გადავდგათ ნაბიჯი, ყველა ამ ადამიანს მოუწოდებთ ჩვენ რომ შემოვერთდეთ თავისუფალ საქართველოს.